აი არ არის აი მაგალითად ყველა ძალიან კარგად ახსოვს გუბაზი ვინ არის აი კარგი კოლაჟი გააკეთეს ჩვენ იმა გაუშვებ თუ შეიძლება ჩვენთვის ფასეულობა არ არსებობს ჩვენთვის თურმე ფასეულობა არის ვერცხლის სიყვარული მორჩა და გათავდა რა და ეგეც საქმე არის რა გაირკვეს რა უფალთანაც და ჭეშმარიტებასთანაც ყველაფერი გა აღფერი არ უფერს რა ჩვენ გაუშვებ ისო ინო ერთ საქმეს გავაკეთე ბიჭო საჩვენოს ყაზახეთის დაправленно ჩაგვაგვაროს და დაზიდვები რაცა ყველაფერი გუბა всё დამთავრებულია ყველაფერი გუბა და რო ჩადეკი ერთ ჩვენ ფული უნდა ვიშოთ რა პოლიტიკა იქნება არის რა თქმა უნდა მაყუთი უნდა ვიშოთ რა საქართველოს გავა ყაზახეთში და გევიდეთ შეიძლება შო რა ხილი იქნება სასმელი იქნება რამდენად არის პრეზიდენტობა და არაფერი მაგის დედაცნობ რამდენ მაგაზარ გადავაყოლოთ ჩემ ცხოვრებაში ფული უნდა ვიშო რა მილიონები უნდა გავაკეთოთ ხო ნუ აი ეს მართლა ეს საქონელი აო რა საყვარელია ეს საქონელი ბიჭო ეს საქონელი გამოდის და ვერცხლის მოყარეები ყოფილვარ და დროა გაიწეს. ვაფშე ნამოსის ერთი პატარა ნაოჭი არა. ზეროს ნამოსი ისიც უნდა ყოფილიყო ნამული მიშას როეონოა სექსი და ოქრო უყარსო. ო. ეგეც დააკვდებოდა ზე. კოსმონავტი უნდა გავხდეო? ვიზელაპარაკო. ბიჭო, გუბას შეუძლია რა. აკ მაგის უნდა რომ გააправოს. ახლა სადაც ამბობს რომ ღალატი ნიშნავსო არაბულად ჯარი მასო, ანუ მე მიშას მოღალატეს რომ ეძახდი ეს ნიშნავს რომ მე მას ჯარი, ესე იგი, საჯარიმო აქვს რა. ჯარი დასაჯარიმებელიაო რა. ისა და მეც არაფერს გულისხმობდი ამაშიო და არა ესას რომ ეს მე მგონი გრიგოლიონ თუ რაცა მკითხა რომ გავსესო რომ გვანძღავს რომ სამანძღავდა გასო მარტო თავგასიებულს მეძახდა არა აგენტს გეძახოდა და არაო სად მეძახოდა მარტო თავგასიებულს მეძახოდა აგენტს არა და გაეცი და აბა